როგორ ცვლის შაქარი თქვენ სახეს? დიდ თანხებს ხარჯავთ კრემებსა და სალონურ პროცედურებზე, მაგრამ იცოდით, ახალგაზრდობის მთავარი მტერი ანთებაა. შაქარი ზრდის ინსულინის დონეს, რაც იწვევს კანის სიწითლეს, არათანაბარ ტონს, გამონაყარს. თუ საღამოს ტკბილეულს მიირთმევთ, დილით შეშუპებული გაიღვიძებთ, თვალების ქვეშ ჩანთები გექნებათ. ჭარბი ინსულინი იწვევს მელანინის გამომუშავებას, რის გამოც სახეზე ჩნდება მუქი ლაქები. მაგრამ აი რა მოხდება თუ შაქარზე უარს იტყვი. ერთი კვირის შემდეგ შეშუპება ჩაცხრება, სახე დაიბრუნებს თავის ფორმას. ორი კვირის შემდეგ კი კანი უფრო გლუვი გახდება. ერთი თვის შემდეგ ქრება ანთებითი პროცესი, სახის კანი ერთფეროვანი გახდება, მოიკლებს გამონაყარი და ნაოჭები. 30 დღე შაქრის გარეშე და თქვენ 5 წლით უფრო ახალგაზრდად გამოიყურებით. მზად ხარ სცადოთ? მე ვარ მანო, პერსონალური კვების კონსულტანტი 11 წლიანი გამოცდილებით. გამოიწერეთ ჩემი გვერდი, აქ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ნახავ ჯანსაღი კვების შესახებ. თუ წონის დაკლება გჭირდება, შემიძლია ამ საკითხშიც დაგეხმაროთ. ინდივიდუალურ კონსულტაციაზე ჩასაწერად მომწერე პირად შეტყობინებაში ან დაბლიუსდი კომენტარებში.